Morgen ist aber bitte, pass ja, Bolo Gorachat. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Ich ziehe die Ekrani, Broni, Arag, da kaut, die ich so. Arunde da, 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 Wer mowedi? Auch wella tepsi, aja tepsi romilizum chir deva echla. Echa, ada, aroa, vizi, schechans, papasua. Erti, Pauschi, Vana, Salet, Hit, Sassemak, Garet, Hilo, die Trat, Kmont. Da ist Rakuya. Das ist der Bakuya. Kide, mit das Tetre, die Kalkulore, da. Maike, wieder Ravatsebi. Es ist die Lied, die Lied, die Lied, Samovi, Rechama. Ich sehe drei Schimkunde, Elida. Assai total mit sie, die sie brav. Bergavik. Ich heiße Sami Europa. Mein Name ist Christus, es ist Tepschen. Ich weiß, es ist Tepschen. Es ist Machu Kesmen. Ich habe eine Maschine, die ich nicht mehr habe. Ich habe eine Maschine, die ich nicht mehr habe. Ich habe eine Rari, der Pfeil! Ubikebi! Ubikebi, Ket, Magida, Segides! Ikito, Tachia, Lage! Da Chagats, Neve, Hamo, da jetzt an Chavas, der Kultant, Aradatis! Moviti! Moviti, da Moviti! Ara, im Schock, Israel, Dablöck! Ein Turfus, Dablöck, Ideis, Jobia! Ich habe mich nicht Hi. Nachet Rogori Peria. Amt, wie hast du auch Debs, Itel, Avilton? Ich habe mich nicht getroffen. Titkmis Gauss ist ein Nier, 20. Da wäre immer schwebbi.
ვერ ხვდები რომ იქდევს. ანუ უცებ ვერ პოულო. ისევ წავისვი ის კრემი. იმიტომ რომ აი აქეთ სულ მომირჩინა და აი აქ ცოტა და აი აქ დამჩა კიდე. ის. ერთი, ორი. პრიშიკი. მოვიშალო ქემანიც ბოლომდე. იცით როგორ ვარ? ქუჩი ცარიელი რომ კონდეს მიცელი ეგრე ვარ. მშია. ეს ჩიკა გამოვიტანე გუში, წოფელღამე. ისიც ნახეთ. აქ მისხია ეს ტერაფის ჩაი და ისიც კი ვერ დავლიე. იყოს და ვილსას ჩავასხამ და დავლენ, იმიტომ რომ დიდო გამარჯობა. რა არის? გამარჯობა მეთი. გამარჯობა. ხილან მეთქი მაგ ტელეფონთან. გათავდა ალალი შოკოლადი. ალალის ნახე. ხო გითხარი ალალის მეთქი? დედილიდან ხო გითხარი? ო, ალალი, ის მანკარინია, დე. ალალის. ვაშლის გაკითხე, ერთი წალი გვაქვს. კიდა? წყალია დეტალის. სოუზიდებს და საწებელი შო. წამ, ნამცხვარი, ნამცხვარი, კიდა ნამცხვარი. შოკოს გაიძახის ეს სულ მაქვს, მაგრამ არ ვაძლევ. ჩემმა ძმამ რომ უტანა ეს პაჭკით იყო და მაქვს. მაგრამ არ ვაძლევ. ხო ფი არ ვაძლევ, მეთქეს იგი მართლა არ. კაც მივც. კიდევ კაი რომ აგრა არ მივაჭირე. დაგედე, დაგედე. ვაშლიც მოიტანა და აღარ დარჩა. ჩემ ბავშვებს უყვართ ვაშლი, მეც მიყვარს. ხო და იჭმევა. დედა მართლა ცუდა იყო. ა კი მქონდა ეს ჩემი ვიდეოები ჩართული, მაგრამ დიდად არაფერი ცვლილება არ ყოფილა. ლაზეა ვერ გავიგე. ოდე მოდი დედიკო შენ. ეს უზმოზე რომ უნდა დალიო, ის დალიე ხა და მერე მოდიდე. ეს კარგი იყო ნეტა სამივეზე მიმეცა. სამივე ბავშვზე.
გეგა ფაფას შეჭამ. დი არა მოდო ბრინჯი. ო ბრინჯის ფაფას. ეს გეგასია. ეს თევში თუ სხვას უდევს გიჟდება. ეს მინდა? ის თევსი. ხო. შენ ეხა იქეთ არ წამოგიღებ, იმიტომ რომ შენით მაინც არ შეჭამ და დამახჩობ მაჭამე, მაჭამე, მაჭამე. ეს სადაც დაგოდეს, მარა ჯერ დამაცადე. ოი, ციციბულა მაგი, მარტო ბრინჯს არ ჭამ, ციციბულის გარეშე და ეხა არ გინდა კარიჩნივი. ნახე რამდენია? ეს არის. დედა გავგიჟდები, გეგადე. ჰე, არ არის? და ჯექი მანდ. შენი ჩეჭამ? შენი ჩეჭამ? ხო შენი ჩეჭამ? არა, მითხარი შენი ჩეჭამ, შენი ხელები ჩეჭამ და წავიღებ. კიო ხალხო. აბა მომატყუოს. აბა დაჯექი. აი ბიჭამია, ეხა და ნახე როგორ გაგიბრაზდე. ესე იგი, ძვირფასებო, ეს საერთოდ რაზე ვიყიდე, რომ ცოდნოდა ეს რო იყო ფაღარათის თან ძლიერი ფაღარათის, არ ვიყიდიდი. საერთოდ რაზე ვიყიდე? თან დაზრული კი არ ყოფილა ეგ. აზიმაკი ფლუდიტეკი ჰელმიზოლი, ფლუდიტეკი ჰელმიზოლი და მესამე სადმა. მესამე ქაღალდი არ მაქვს, მაგრამ ეგ არ იყო დაზღვეული. ეს არის შეცვლილი ერთი იმისგან. ერთი წამალი არის შეცვლილი. ამ სახელით დაწერა დაზღვევამ. ანუ ის არის ზღვევაო და სამაგიეროდ აი ეს ზღვევა და ეს იყიდეო, მაგრამ ეს იმიტომ რომ შესაძაც ანტიბიოტიკს ვაძლევ გოდეს, იმიტომ რომ ვითომ ის შეაწუხებს ფაღარათი და ასე შემდეგ, მაგრამ არ შეუწუხებია არანაირად. თუმცა მანამდეც გამოწერილი მსგავსი საშუალებები, ლაქტოჯი გინდათ თუ რაც გინდა, ყოველთვის ყიდულობდი 2-3 კაფსულით მეც მაინც, როცა ეს დაზღვევაში არ შედის მაგ. ხო და მქონდა ესე იქ რომ გამეგო მე ქიმისგან, რომ ეს ამის იყო, ვეტყოდი რომ მე ეს მაქვს და ხო შეიძლება რომ ის მივცე. მე დავურეკე რაღაცა რომ ვერ გავიგე. და მე Facebook-ზე მივწერე რომ არც ერთ ზეაგერ არის. აგერ არის ხო ამ გაწყვეტ კაცრაში წერდა ყვირე. აი ნახეთ როგორ წერია. გამოჩდება ვითომ? ბი მაქსი 1 მეორედი აბი 1 ჯერ 1 და იგივე დროს 7 დღე. მაგრამ არ წერია ჭამის შემდეგ ჭამა. აზიმაკიც და საერთოდ ყველა წერია ეგრე. მივწერე მე ყველა ესენი სათითაოდ მივწერე ჭამის მერე ჭამამდე და ასე შემდეგ. უზმოზე უნდა მარტო აი ეს ბრონხომუნალიები, სადაც ვიცოდ, იმიტომ რომ მინაცემი მაქვს. ორ ბავშვზე მაქვს მინაცემი, გოდეს 2 წელი. ზედიზე ვაძლევდი. არა, 1 წელი. 3. მე არ მიმიცია, გეგას 2 თვე მივეც. არა შენ ჯერ ის ძედა ის დალიე და მე. ხო დედა სიყვარული ბიჭი. ხო გიყვარდებიო შენ.
ხოდეს უნდა ავუდუღო რძე არ მაქადუღებული. Arze var mı? Sokulutuz kuabi unda da vasuro. Ese vici. Ცოტა მაშინ კაცო, ისე რაც ვიცოდი რომ ცხელი იყო. აი, ჩაი დადუღებულია. ადამი ჭირს ხალხომე, ადა. გეგამ, გუშინ ხო გახსო კვერცხს არ შეჭამ სოუზი მინდაო. ძალიან გემრიელად შეჭამა კვერცხი. მოკლედ, მე მივედი. Mikserში გავაკეთე კვერცხის გული, კარაქი, თაფლი, კაკაო, ცოტა რძე მოვასხი, ისიც მიქსერით გავაკეთე და მე ძალიან კარგი. ეხლა ეგრე გავაკეთე. რა თქმა უნდა. აი ამაში. სილარი მაქსად მიშენახული. სილარი. Sila, ori mak mgoni tu sami ar vici. Ak. Kode se ha, specialura da ar vajme. Magitom. Turi kega, kode supars, papa. არ მაქვს სოფლის კვერცხი ვერ ვიშოვე. კიდევ გავიკითხე აქ გარეთ მდგარები გუშინაც, მაგრამ არა. იქეთ მეორე მაღაზიაშიც, მაგრამ არაო. ერთ ადამიანს კი ქონდა, მაგრამ მაინც არაოდა. აქედან გამომდინარე ისე გეტყვიან თითქოს და არც არაფერი. მოკლედ ეს თვითფასე. მე საიდან ვიცოდი? ვიცოდი. ვიცოდი. მე ვიცოდი. მაგ გასაკეთებელი. თორე აი ესენი ტაფები, ქვაბები, კიდე ორი ტაფა იყო იქდეს. რომ გავხეხე ისე რაღაცნაირად ვარ. Ramazda kakaos mıydı? Koni kanomik zamanı sürpası bu mara arvits. Mutlu zarik ne var magi arvits. Armik itkiya imit orada da çe maga kanomik zamanı. Da armik itkiya mutlu zarik var. Rota ulekal itkha. Artistam ilekaos. Სიმართლებით ხართ. ლიკამ დამირეკა და არ მეცალამაში რაღაცას ვაკეთებდი და მე დაგირეკავდი რა უთხარი. არც დამირეკია. ძალიან მინდა ხა დავჭდე და ის ხნა რა ქვია. ყავადავლიო ორთან ერთად. ამას დავაფარებ რომ არ გაცივდეს, რომ კოდეს დავალევინო, მაგრამ ესეც არ მინდა რომ გადამივიდეს. ერთ წამომიტანდოდეს.
მოვიტანე. დაჭდეთ. მოვიჭრათ. და მინდო და ჩემი თებში სადაც აგერ. ადა, ტორტი გინდა, ადა. არ მაქ ბევრი. Kinder. Ja. So. Trilat. Masse nu, damals hatte ich da mehr Geld schon mehr. Creme mit Quarz. Schön, schön, wo geht es denn? Da ist er da, ich bin nur noch nach der Schule nicht habe. Was ist vom Hause da auto? Nein, ich auch. Ah, das ist Chance. Was Chance? Chance. Ай, ეს პატარა ნაჭერი დარჩა. და იცი რამდენი გამოვაგებდი? 1 2 4 ნაჭერი. სამი ტორტილია. კარგი. ძია დუხტა. კიდევ კაი ნახე. ხო, სად მომას ხა მე ხავიცებ და ამასობაში ჩვენ ყავას დავლებთ. ჩემი გოგო ტორტი Schmidt, Mens. Ah, da gibt es den. Sieh, so, geh mal bei mir, Salme. Hi. Ja, Schmidt. So, hell, Hamid, ich muss sagen, ich denke, da mir wird. Weiter? Mama, mit Jimmy. Da gichora. Masse nu chichkni. Mama shens. Magari a giù il passo di Marta. Sì, la dedico. Faccia. Ciao, zia. Ona, კარგია. Ну чичкни дедико, ასე ჩარჭე. მოგეწონა ოთხარიაბა თუ მოგეწონა, ჩვენე თითი, მოგეწონა. ეთა. ბაჩენიაბა მოგეწონა. Das Gogo. Sicquaruli ki Gogo. Mhm.
ბიჭები აღარ მიირთმევენ საერთოდ. გეგამ შეიძლება მარა 1000 ერთხარ. ეხა საერთოდ ავიჭამია. ბიჭაში რომ მივიტანე ის მიირთვა. ისტორი თეთრი თო. Айда. Premiani uqvars adas. Marchi. Kargad utkhali. მე მეუბნება კიდე. კარგად ჩამო. წავზე წავედა ხალხო. მამი, ხო მამი? მამი, ამა. გესმით, მამის მიზახეს. აი იქ რო უყურებს იმებს, რა ქვია, მოთვინებს. სადაც დედას მამით მიმართავენ, სულ მსგავს რაღაცებს უყურებს, ქართულს გამორიცხულია უყურას. მამა ჩარჯის ხა? მოდი. ხოდა ამის მერე დაიწყო რომ ეძახეს მამის. ქალბატონი. რა თქმა უნდა, რომ გაიზრდება დაიწყოს შეულებება. რომ იხდება რომ დედა ვარ? კერას ვიქოთ. ხო დაიწყებს. დედიქო. არა, ნახე, ძე ხა თბილი გვინდა, ცხელს ვერ ჩავასხან. შენ თავს ვიცავ რა უცებ მე, ნახე, ფაფა ცხელი მაგ. არა, არა, ტორტი წარ შეიძლება. შენ თავს გაფიცებდი. მოდი ჩაგისხა გოგო. მოვა, შეჭამს წავა, მოვა, შეჭამს წავა. ჰაი, მიირთვა ერთი ჩანგალიც უკვე. მასენო აკეთებს ერთ ხილია. არ შეიძლება დე, დალიე წყალი. არ გინდა მეტი? გეგა დადიკო. გეგა აცამ. გეგა. დროს ხილიო. ეხა ჩავასხა მე. იქნება ისაც თბილი. ცხელი იყო ძა. მე ბევრი შეჭამე ერთბაშად. კარგი? უმწვადი კაი იყო? რო ჭამე ბევრი. მუხრანის გაუმართლა, იმიტომ რომ არა დე, შენ თავს ვიწაიყა მე მიმატოვები ერთჭამას. ხო დედიკო, ის უზმოზე უნდა. აი ნახე რამდენი გაქვს, სულ შენ გაჭმე. კაი არ შეჭამე. კაი არ შევჭამ. მერე შევჭამ დედიკო, შენ ახლა იმას დაგალევინებ და მერე შევჭამ. კარგი? გადიკეთები, მეტია ცხელი არ არის. დედიკო, ცხელი არ შეიძლებაო და მაგიტო არ ვაკეთებდე. შეიძლება გამოკეთო. მოჩი. ჩავომატოთ ძე ეს კოსი გვინდა. მიქსერით არ ვთქვი, ნახეთ, აი ცოტა ძე ჩავასხე და ისე სხვანაირად. აი იმას რო ნახავს, რო ზემოთ ადევს რაღაცები არ სვამს.
გოდერცი და რა დავაკეთო. გოდე! მოდი დედიკო. ჯერ აგერეს ძალიან და უცებ ჭამე. ნახე რა კარია ხა. ნახე საერთოდ არაფერი რო არადევს. აბა ესენი რა. რა? კუთხეში დედიკო აქ მიქსერით არ თქვიფე. ნახეთ ხალხო ამაზე ამბობს, ნახეთ კუთხეებში როა. მიდი დედა ის გული. აი, ეს მიქსერით რა თქვიფე ისა. ჰე, მიდი ხა გიყურები და არ შევცხვეთ. შეხო მაგარი ბიჭი ხარ, მიდი. აკ. გიყურებენ ხა რო დაიმალები არ სამსო იფიქრებენ. მიდის. კაი, მაშინ დალიე ხა უცე. მიდი დედა, მიდი, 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 მიდი კაცო, მიდი. ყოველთვის სახვეწნია ხალხო. ყოველთვის სახვეწნი. მე არ მომიკიდა ბავშვებს გეფიცები და ხა სუმში ამ შეას მეძახის ბავშვი და რა ვიცი მე ვერ შევჭამ. მოცი მაგ გეკითხათ. არც გამსვენებია ეს შენ ერთზე თუ გინდა. თორე რა აბდექი სახლს კი არა იმას მივხედავდი პირდაპ, მე არ გამხსენებია. წუხელ, ვერ დავალაგე ეგრე დავწექ. იცით რატო, ჩემი ძმაც იყო ჩვენთან. მე დილით ადრე რო უნდა ადგნენ, ხო უნდა დაიძინონ და მომერიდა ეხა სულ ტრიალში ვიცი რომ იმას არ ეძინება და ერთხელ რო ყავდა კიდე მეუბნება ჟენა რომ დადაწეო სადღაც ესე 3 საათი იყო და ვერ ვიძინებ სულ და დიხარ ტრიალებ რაღაცას აკეთებ ვერ ვიძინებ და თან ადამ დაიძინა 8 ნახევარზე და მე უკვე რამდენი ყუთით დავლიე ო ჩახდე ის კაი ხო გამოვიდა ეხლა აი ხალხო სულ დალია ბავშვებს გეფიცები. ოჩა. ტარტი მოგიწრა ეხა თუ ფაფა? ტარტი იყოს. კაია. ოდი. აგი თუ იქნება სამწამ. აა, კარგი თუ იქნება, აი ხა არ გამიგუჭო ტარტი. კარგი ფუჩე. შოკოლადები აქ შეგნით. დაიცა. მოგიტან ჩანგელს. დავამშრალე ვითერ გარეცხილები. აი აქ ვითერ გარეცხილები. ჰა. შუჰა. შუჰა. არა, სოჰა, რა ხალხო დავმალე და მაგას იძახის მაინც. მოკლედ ეს ამასობაში მინდოდა ნიჟარასთან აი აქ ნიჟარა რო არის აქეთ ხარეზე ის ესეთ პირსახოცის ხელის გასაწმენდად დასაკიდი მიმეწებებინა რამდენჯერმე მივაწებე ძირფასებო მზე რო შემოუჭყიტებ სულ ვარდება ხოლმე რა ვიცი რატომ მან კანის ხო? არ ვიცი თქვენ თუ გესმით, მაგრამ ახწევ საქამდე. მიირთმევ ბიჭო? ამას თხილი აშკარად უხდება. რა თხილი გავკეთე? თხილი იმ შოკოლადს ქონდა. ხელი იმ შოკოლადს ქონდა. ანდესებში დანაცვიჭა. წავედი ახ. დაგემშვიდობებით და მივხედო მე კიდე.
ესიც გაირეთხება აქეთ ერთი ვანასავსი მაქვს ისინი უნდა გავფინო. წვენს დღეს გარეთ ვერ გავფენ აქ აივანზე კიშინით. რომ შეება მერე შემოვიდან. მან აწვიმს ხალხო. აივანზე აწვიმს. Ert wieder so rolle. Masse. Snickers. Voilà, Snickers ja da irisi. Dann hat will ja leo da. Pumpula heilovani oda ase da ist so alles sachzelashi. თუმცა როცა ჭრის, ძლივს გაჭრა. ვიდეოში აგრე. ალუჩ. მე არ გამომიცხვი არასოდეს. მინდა ვცადო. მაგრამ ჯერ ვარ. თებერვალშიც, უფრო სწორედ თებერვლის ბოლოს პირველ მარტს. Mit dir ist was schön, gerade ich nehme eine mit euch. Ich habe dich schon sehr viele Bulli, was da war, der bis regnet, dort und dann mit dann. Mit dir alle Player, ich habe mich nicht mehr. Mit dir. Dann hat sie jetzt Creme an die Ohren, ich schaue Jamme. Bis gut, der Biala. Bis gut, der Biala. Nun, du warst. Creme, du warst, Blomat. Runde Set Creme. Was heute zu tun, Jamme? Ara Jani, ein Video ist schon umsonst. Creme ist schon ein Magram. Mir braucht wohl Kausinja. Anski mein Interesse ist so Kausinja. Aye geht hier auch heute zitro. Chatzi Krull hat magal dat Lobby um Jave. Dann hat er sogar Zebse. Ja, wie mich ist es, es hat das Rocket Zebis Kausinja. Wir kaufen ja Magas. Ara Jani da Schakari Tanet hat. Arada, mir wird gefühlt. Zahn zu Aram tun mir was. Darum mag ich heute auch mal mehr. Ein Radio was, Magali hat. Wer zu mir bewegt, wer abhört. Lass mich mal sagen, lass mich nicht drüber. Magali hat ein Interesse auf Lebzeitig Euro. Ein Lobby war schon, weil das ist Euro kein Zeichen. Ein hat auch schon, weil wir kaum gemerkt haben. Alles kurz, ne, bis hat das Eier dressast auch lebseitskim. Magalit hat Lobby auch da. Chillat, oh Magalit hat, hat auch schiebe. Me, agel Lobby an der Bitzke gawa, get ja nur achalitz lida, noch ole bulio. Eit schlametirit schlida. Schlametirit schlamte meins, hat schiebe Lobby oder. Es ist halt schemeiz lida, gats. Սում է խոտեպոնեն ես բաշովի, լոբիանի, լոբիանի, լոբիանի գամոգիցխով ագե խոնախետրո կավակետի, դա ձանգ է մի ուլադած մի ուտիտ։ Ասերոմ, հավից մե, դիտա դամջերա է խամին է բիս, իսար շիլ է բա, իսար շիլ է բա։ Kamera dann schnell wird, haben wir ja noch Helen ist dann hat das auch tut aber der ist ja. Gut sah sie wucht ich ja. Wie ist dann hat das da Helen ist wie so diese das Romo kommt das da aber der ist ja mal da. Ich habe gewagt ich habe. Der macht das jetzt aber für die Arme schuknia. Okay.
არ ვიცი ჯერ რა მივწერო, მოხარ დაველოდები და გეყოფა და გეხვეწები. 5 საათზეა თან საღამოს. გოდე კი არის ახლა უკეთ, მაგრამ მაშინ მომიწევს რომ იქ ტანსაცმელიც წავუღო, გამოსაცვლელი იქ ოფლიანდება ძალიან. საჩუქარზეც ფიქრი. მოკლედ, რამე უნდა მოვიფიქრო. კარგია, ესე ორს ერთად რო უწევს. გაიყოფთ ამ ხალხს და მაგას რა სჯობია. ჩემი ბიჭის დაბადების დღეზე არც ერთს არ აქვს. თან მარტო ამით არ თავდება. ეხა ამ ორ გოგოს ხო აქვს? ორს ხო ქონდა? კიდე ეხა ორს ხო აქვს და ერთს კიდე აქვს ოდეს კლასელს. ერთ თვეში ხალხო ხუთი დაბადების დღე. კი არ ყოფილვარ, მაგრამ მათეზე კი ნაყიდი მაქვს და აგერ მაქვს. ეხა არ ვამბობ რომ რამე გასაგიჟებელია, ხო გაჩვენეთ ვიდეოშიც რაც არის, მაგრამ მე კიდე მათე არ არის ჩემთვის შორეული, ძალიან მიყვარს ეს ოჯახი და ამიტომაც მე როგორც არ ვაკლებ მართლა ყურადღებას, აც დამავიწყდება და რო რამე მექნება კიდევ მაშინაც აუცილებლად რაღაცას უყიდი, მაგრამ მე ხა მაქვს საფიქრალი ეს სამი გოგო, მართა, ელენე და ნატა. და მე ანა მარიას დაბადების დღისთვის უკვე ის არის რა ქვია, ხელფასობა არის უკვე და აქედან გამომდინარე ანა მარიასთან არ მაქვს პრობლემა. მაგრამ ამაზეც რამის მომდინარე დავიცილებთ. გოდე არის ახლა კი უკეთ და ყველაფერი, მაგრამ მოკლედ არ ვიცი ნახოთ და იქ გაუფრიალება რაღაც რა გავაკეთ. მოკლედ მუხა გადაწყვეტს. შაბათიდან უნდა ვატარო სკოლაში. ყველაზე ცუდი ეგ არის ვიფასებო, რომ აი ვიცოდე მაინც ამ მანქანის მართვა, ჯანდაბა. ძალიან ძიმე სატარებელია ეს მანქანა. თან ამ სიგრძეა. მონდომებულიც არ ვარ კი, მაგრამ არც მუხრანია მონდომებული, რომ აი გასწავლო და რაღაც, მაგრამ აქაც ისეთი ვიწრო გზა არის აქ. ორი მანქანა ძლივს უვლის, კაი მძღოლები გვერდს ერთმანეთს და მე რას ვიზამ? არ ვიცი. მაგიტომაც არის რომ უფრო აი ეს შიში, თორე აი რომ ის წავიდა ცოტა რამ გესმის მანქანის, არც მექნებოდა შიში. ხოცახდე დიკოშე. წუხელ, ის ხომ მიირთვა სპაგეტი რო გავაკეთე და მაგის მერე სოუზიც გამახსნევინა, აჯაბ სამძალი და ისიც მიერთა ჩემმა ბიჭმა, რომ იცოდეთ. მოკლედ, წავედი ჩემო ძვირფასებო დაგემშვიდობებით და გისურვებთ ბედნიერ დღეს.